გამარჯობათ მაყურებლებო, მე დღეს გასწავლთ როგორ შევქმნათ Minecraft-ის Windows-ი და Pocket Edition-ის სერვერი უფასოდ. ამისათვის გვჭირდება Pocket Edition-ში რო შევქმნათ Lilith Realms, ასეთი პროგრამა. და უნდა გადმოვწეროთ და ჩავთვალოთ. ახლა აქ აქაუნთები მაქვს შექმნილი, ეს უნდა შექმნათ ეს ანგარიშის დამატებით. ახლა მე ავირჩევ ახალს, რომელშიც არ არის შექმნილი. ახლა აქ უნდა დავაწერო სერვერის სახელი, მაგალითად დავაწეროთ და ოპერატორი ვინც გვინდა იყოს. Super Pro ჩემი სახელი. და ეს რეფერალ კოდი რავი რა არის. აჰა, ჩვენი სერვერი ჩაერთო. აქ ჯერ ჩაერთოს working ეწერება. ხო, ანუ ახლა კრედიტებია, ეს კრედიტები უნდა ვიშოვოთ, რაც უფრო ბევრს თამაშობთ, შოულობთ, რავი. აქ სერვერის სტატუსი როცა გამორთულია, მაინ სერვერზე ვერ შედიხარ, როცა ჩართულია შედიხარ. ანუ აქ არის ადრესი ჩვენი სერვერის IP და ქვევით პორტი. ასე. აქ თუ დავაწვევთ open in Minecraft უკვე ჩაერთვება. ეს სახელი სერვერის ის პარამეტრები, სახელი, ოპერატორი, game mode. რა ბევრი რამე. აქ შეგვიძლია მაპი ჩავაგდოთ. რავი, ბევრი რამე ასე. აქ რამდენი მოთამაშე გვინდა, აქ შეიძლება თუ არა მოკლა ერთმანეთის. ეს ცხოველების ისა. ისა, მონსტრები თუ გვინდა რომ იყოს, ეს ცხოველები თუ გვინდა რომ იყოს, ეს ამინდი, ეს ყოველთვის დღე თუ გვინდა, ეს მოთამაშის ლოგინი, ასე ვთქვათ, და რა ბევრი რამეა. ყველა ძალიან დიდია და ვერ ჩამოვთვლი და თუ გვინდათ რომ ჩავთოთ ეს სერვერი, უნდა დავაწვოთ Open in Minecraft. ასე უნდა დავაწვეთ, მაგრამ ახლა არ ერთობა. თვითონ IP უნდა ჩავწეროთ Minecraft-ის. ჩავთოთ. რა იყო მერე? 487 51. 487, აუ დამავიწყდა. 447, 51. 11 467 წერტილი cc. ეს ვიცი რომ პორტი არის რაც IP-ს ისა 447 51. 447 51. აქ სახელს აი რასაც უნდა დავაწერთ, ეს ჩვენი სახელია თვითონ. გამოვალთ. დავაწვევით. ახლა არ ჩაერთვება, იმიტომ რომ სხვა სერვერზე მაქვს დაყენებული. მე პირადად. აი ვნახოთ. ახლა ჩაერთვება. აი. ახლა აქ IP-ს ვეტყვით ვინმეს, ვისაც გვინდა და ისეც შემოვა. ჩაწერთ როგორც სერვერი, ისე და შემოვა. თუ ამით ვერ შექმნით, მერე მეორე ხერხსაც გასწავლით, დამიკომენტარეთ, ვაკურთხლები, დალაიქეთ, დასუბსქრაიბეთ არხი და რამე თუ ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში. ნახვამდის.